Культурული мемкვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოს ახალი ხელმძღვანელი ჰყავს. Მერაბ ბოჭოიძე თანამდებობაზე კულტურის მინისტრმა გურა მოდიშარიამ წარადგინა. Კულტურის სამინისტრომ 9 კანდიდატს შორის არჩევანი სპეციალისტებთან გამართული კონსულტაციების შემდეგ გააკეთა. Ამასთან ერთად ახალი ხელმძღვანელი სხვადასხვა კრიტერიუმების გათვალისწინებით შეირჩა. Მათ შორის მთავარი იყო ადმინისტრაციული და ფინანსური მართვის გამოცდილება, ძეგლთა დაცვისა და რესტავრაციის პრაქტიკული გამოცდილება, ასევე საერთაშორისო ურთიერთობების გამოცდილებაც. Მერაბ ბოჭოიძე პროფესიით არქიტექტი რესტავრატორია, ის ძეგლებისა და ღირსშესანიშნავი ადგილების საერთაშორისო საბჭოს საქართველოს ეროვნული კომიტეტის თავმჯდომარეც არის. შემოთავაზებები მქონდა მიღებული, ახლა ხო ესე ფაზი არაფერი არ ხდება, უფრო გარკვეული წინადადებები მქონდა, გარკვეული პირობები. რაც შეეხება პროექტებს გამოჩნდა პროექტები, აქამდე მქონდა მე და გარკვეული მიზნების და ხედვების, მაგრამ ნუ ახლა სხვა ამპლუაში გადმოვიერთვები. ნებისმიერ გადაწყვეტილებას ერთპიროვნულად არ ვიღებ მე როგორც მინისტრი. ჩვენ თავიდანვე განვაცხადეთ, რომ ეს არის კონსულტაციების შედეგი, ეს არის მე მყავს მრჩეველთა საბჭო, ჩვენ მყავს საბჭო ამ მიმართულებით და ამ განხრით, მე არის მოადგილეები ყავს, რომლებთანაც ერთად დიდი ხნის, ფასვის მცირე ხნის კონსულტაციების და კამათისა და თათბირის შემდეგ გადაწყდა, რომ ყველაზე ღირსეული კანდიდატი, ყველანი ღირსეული არიან, მაგრამ ყველაზე ღირსეული ბარტონი მერაბ ბოჭოიძე.